თავი 25. თავისი მეფობის მეცხრე წელს, მეცხრე თვის მეათე დღეს წამოვიდა ბაბილონის მეფე ნაბუქოდონოსორი მთელი თავისი ლაშქრით ურთ იერუსალიმის წინააღმდეგ. შემოადგა მას და მიწაყრილები შემოავლო ირგვლივ. ასე იყო ალყაში ქალაქი მეფე ციდკიაჰუს მე-11 წლამდე. თვის მეცხრე დღეს გამძინვარდა შიმშილობა ქალაქში და არ ქონდა პური ქვეყნის ერს. გატყდა ქალაქი და გაიქცნენ ღამით მეომრები კარიბჭის გზით ორკედელშუა. სამეფო ბახთან რომ არის. ქალაქის ირგვლივ იდგნენ ქალდეველები, ხოლო ციდკიაჰუ მიმართა დაბლობისკენ მიმავალ გზას. დაერევნა ქალდეველთა ჯარი და მიეწივნენ იერიქონის დაბლობზე. მთელი ჯარი გაეფანტა ციდკიაჰუს. შეიპყრეს მეფე და მიიყვანეს ბაბილონის მეფეს რიბლაში და მსჯავრი დასდეს. თვალწინ დაუკლეს შვილები ციდკიაჰუს, ხოლო თავად მას თვალები დათხარეს. სპილენძის ბორკილები დაადეს და ბაბილონს მიიყვანეს. მეხუთე თვის მე-7 დღეს, ესე იგი ბაბილონის მეფის ნაბუქოდონოსორის მე-19 წელს, მოვიდა ნებუზარადინი, ქონდა რთ უხუცესი ბაბილონის მეფის მორჩილი იერუსალიმს. და გადაწვა უფლის სახლი და მეფის სახლი. იერუსალიმის ყველა სახლი, ყველა დიდი სახლი ცეცხს მისცა. დაანგრია კედლები იერუსალიმის ირგვლივ ქალდეველთა ჯარმა, რომელიც ქონდა რთ უხუცეს მოხვა. ქალაქში დარჩენილი მოსახლეობა და ისინი, ვინც ბაბილონის მეფეს ჩაბარდნენ, ჭრელ ხალხთან ერთად აყარა ნებუზარადანმა ქონდა რთ უხუცესმა. ნაწილი ქვეყნის ხალხისა მევენახეებად და მხნელმთესველებად დატოვა ქონდა რთ უხუცესმა. სპილენძის სვეტები უფლის სახლში რომ იდგა, კვარცხლბეკები და სპილენძის ზღვა უფლის სახლში რომ იდგა, დალეწეს ქალდეველებმა და სპილენძი ბაბილონში გაზიდეს. ქვაბები, აქანდაზები, მაშები, კოვზები, სპილენძის ყველა ჭურჭელი, ღვთისმსახურებისას რომ იყენებდნენ გაზიდეს. სასაკმევლეები და სასხურებლები, ოქროსა და ვერცხლის რაც იყო, ქონდა რთ უხუცესმა წაიღო. წყვილი სვეტი, ერთი ზღვა და კვარცხლბეკები. სოლომონმა რომ დაამზადა უფლის სახლისთვის, წონა არ ქონდა სპილენს, რისგანაც ეს საგნები იყო გაკეთებული. 18 წყრთა იყო ერთი სვეტის სიმაღლე, ზეთ სპილენძის გვირგვინი ედგა. 3 წყრთა იყო გვირგვინის სიმაღლე, ცხაური და ბროწეულები გვირგვინის გარშემო. ყველაფერი სპილენძისა იყო. ასეთივე იყო მეორე სვეტი ცხაურიანად. გამოიყვანა ქონდა რთ უხუცესმა მღვდელ მთავარი სერაია. მეორე მღვდელი ცეფანიაჰუ და 3 ზღურბლის მცველი. ქალაქიდან გამოიყვანა ერთი კარისკაცი, რომელიც მეომრებზე ზედამხედველობდა. 5 კაცი მეფის პირის მხილველნი, რომელიც ქალაქში იმყოფებოდნენ. ლაშქრის მთავარი მწერალი, რომელიც იწვევდა ჯარში ქვეყნის ერს. და 600 კაცი ქვეყნის ერიდან, რომლებიც ქალაქში იმყოფებოდნენ. აიყვანა ისინი ნებუზარდანმა. ქონდა ქართ უხუცესმა და მიგვარა ბაბილონის მეფეს რიბლაში. დაგრამად ბაბილონის მეფემ და დახოცა რიბლაში ხამათის მხარეში. ასე ახარა იუდა თავისი ქვეყნიდან. იუდას ქვეყანაში დარჩენილ ხალხს კი, რომელიც დატოვა იქ ნაბუქოდონოსორმა, ბაბილონის მეფემ უფროსად მიუჩინა გედალიაჰუ ძე აჰიკამისა, შაფანის ძისა. გაიგეს ჯარის სარდლებმა და მათმა ხალხმა, რომ გედალიაჰუ დანიშნა უფროსად ბაბილონის მეფემ. და იახლნენ გედალიაჰუს მიწაში. ესენი იყვნენ: ისმაელ ნეთანიასზე, იონათან კარიახისზე, სერაია თანხუმეთისზე, ნეტოფათიდან, იაზანიაჰუ მაყაკათელისზე და მათი ხალხი. შეჰფიცა გედალიაჰუ მათ და მათ ხალხს და უთხრა: ნუ გეშინიათ ქალდეველთა მორჩილებისა, დასახლდით ქვეყანაში, დაემორჩილეთ ბაბილონის მეფეს და კარგი იქნება თქვენთვის. მე-7 თვეს მოვიდა ისმაელი, ძე ნეთანიასი, ელიშამაყის ძისა, მეფეთან ათესავი 10 კაცი თურთ და მოკლა გედალიაჰუ და ამოხოცა იუდაელები და ქალდეველები, ვინც მიცბაში ახლდნენ მას. ადგა მთელი ხალხი დიდიან პატარიანად და მხედართმთავრები და ეგვიპტეში გადაიხვეწნენ ქალდეველების შიშით. იუდას მეფის, იეჰოიაქინის გადასახლებიდან 27 წლის თავზე, მე-12 თვეს, თვის 27 დღეს ევილ მეროდახმა ბაბილონის მეფემ თავისი გამეფების წელს საპრობილედან იპატივა იეჰოიაქინი იუდას მეფე. კეთილად ელაპარაკა და დაუდგა ტახტი იმ მეფეთა ტახტზე მახლა, რომლებიც ბაბილონში ყავდა მას. გამოუცვალა საპრობილის ტანისამოსი და მის წინ ჭამდა იგი პურს მთელი სიცოცხლე.
სამუდამო იყო მისი სარჩო და ეძლეოდა მეფისაგან ყოველდღიურად მთელი სიცოცხლე.